გამარჯობა, ჩვენ ძვირფასო მაყურებლებო. ვაგრძელებთ ინტერვიუებს კოუჩინგის აკადემიის კურსდამთავრებულებთან და დღეს სტუმრად მყავს მესამე ნაკადის კურსდამთავრებული ნონა ქვასავა. გამარჯობა, კენაცალე. მადლობა, რომ მოგწანდი და შენი გამოცდილება, როგორ მოხდი კოუჩინგის აკადემიაში, როგორ მიიღეს გადაწყვეტილება, რა მოგიყვანა, ასე ვთქვათ. დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან მოკლე დროში დამატყდა ძალიან დიდი ტრაგედიები, ბევრი განსაცდელი ერთად. კი, დიდი განსაცდელი, რომელსაც მარტო ამას მე ვერ გაუმკლავდებოდი, რომელმაც მთლიანად დამანგრია შემიცვალა ცხოვრების ხარისხი, ჩამაგდო დეპრესიაში, ფაქტიურად ფეხზე დადგომა არ შემეძლო, იმიტომ რომ ფეხზე რო ვიდე კი მიწა მეცლებოდა, ფეხქვეშ და რო წვებოდი საწოლი მეცლებოდა და სამცუდად ვიყავი, კი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავი, ვერ გადავხარშე ეს ყველაფერი და ტრანსპორტში, საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც კი სულ ტიროდი, ნუ ძალიან ცუდ დღეში ვიყავი და ერთ მშვენიერ დღეს ასე მივლასლასდი კომპიუტერთან და ამოხტა ინგას ვიდეო. ერთ-ერთი ვიდეო. Ну, მანამდეც ხტებოდა, მაგრამ როცა ყველაფერი ნერვებს გიშლის, ესეც ნერვებს მიშლიდა, ანუ არავის ხმის გაგონება და არავის მოსმენა არ მინდოდა, მაგრამ ერთი ვიდეო იყო, რომელმაც თითქოს თვითონ დამიძახა რაღაც ემაზე იყო გაფიცე. მაგას რა დამავიწყებს, ჩართვა იყო აუზიდან და პატარა ხვლიკ უკარო სამყარომ და ინგამ გადაარჩინა, ეგ ვიდეო იყო და ეს იყო ვიდეო, რომელსაც ბოლომდე უყურე და ერთი ორი დღე აი ამ ვიდეოზე ფიქრობდი. მე ეს იყო სადღაც გვირაბის ბოლოს რაღაც რო ბჟუტავს სინათლე ოდნავ იმედი. მე მეორე დღეს კიდე მივედი კომპიუტერთან, ბევრი ვეძებე, მოძებნე ისევ ის ვიდეო, მეორეჯერაც უყურე და დავეთანხმე, სადღაც ტვინის რაღაც ნაწილი ამას უკვე დაეთანხმა, რომ აი ეს არის შესაძლებელი, რომ მე არ ვარ სამყაროზე დიდი, სამყაროა ჩემზე დიდი, აი ეს შეიძლება იყოს დახმარება. მე უკვე ვეძებე ეს ინგას საიტი, მოძებნე ჯერ ვინ არის ეს ინგა, ვინ არის ეს სადარის საიტი და მივადექი ამ თქვენს ცნობი ლინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი, ფსიქოლოგიური ცენტრის საიტს და იქ უამრავი ვიდეოა თამაში და უყურე ამ ვიდეოებს და ასე ნელ-ნელა დავინტერესდი და არ ვიცი ტრანსფორმაცია ქვია თუ არ ვიცი რა ქვია ამას, ნელ-ნელა დავიწყე თვალების გახელა, აზრზე მოსვლა, რასაც ქვია და იმდენად გამიტაცა ამ ყველაფერმა, იმდენად ახალი რაღაცები აღმოვაჩინე, სხვანაირად შევხედე და დაუშვი ეს ყველაფერი, რომ ეს შეიძლება და მარტო მე არ ვარ ამ დღეში და მარტო მე არ დამემართა ეს ასე. კი, ეს გჭირს ადამიანებს, როდესაც რაღაცა გამოწვევის წინაშე დგები და ვერ გლახავ, საკუთარი ძალებით ვერ უმკლავდები და გგონია რომ აი ეს ერთადერთი შენ ხარ, ვისაც ეს ერთადერთი ასეთი გამოწვევა შეეხება. არა ჩაულებრივი, რომ შევადაროთ რაღაცა სამედიცინო დიაგნოზს და როგორც გრიპი ყოველას ემართება, ისე სოხერი დეპრესია და ნევროზი ყოველას შეიძლება დაემართოს და რომ მე მარტო არსებობს საშველი ამის თქმა უნდა. კი, ხვდი რომ მე მარტო არ ვიყავი და ეს არის ბუნების თუ სულის გადაწყვეტილება და რაც მთავარია გავიაზრე ის, რომ მე ხალხი რო წავიდა ამ ქვეყნიდან და მე რომ დავრჩი, მე რაღაც მისია მაკისრია. მე ტყუილად ხო არ დავრჩი ამ ქვეყანაზე, ანუ რაღაც მისია მაკისრია და აი ამ მისიის ძებნა დავიწყე და ასე ნელ-ნელა იმდენად მივედი, რომ მე გავიგე ამ სკოლის შესახებ. Ну, არავინ არ თქواس, რომ ან დრო არ მაქვს, ფული არ მაქვს, ეს არის ყველაფერი მიზეზები, თუ რაღაცა გინდა მთელი სამყარო გეხმარება. იმ ყველანაირ წინააღმდეგ, ბევრი წინააღმდეგობა შეხვდა, მაგრამ ყველაფერი გადავლახე, იმდენად მინდოდა ამ სკოლაში სწავლა, იმდენად მინდოდა, ანუ ყველაზე მეტად ამ ქვეყანაზე ალბათ ეგ მინდოდა და მოინდომე და გამომივიდა. მოინდომე და გამომივიდა და შედეგი, ანუ ისეთი არ დავიღლები, ინგა მადლობის თქმით. არ დავიღლები, მოლოდის გადააჭარბა, ანუ ეს იყო ამოტრიალება კი არა, ამოტრიალებულის ორ ფეხზე მიწაზე მყარად დადგომა. აი ასე დამაყენა ორ ფეხზე მე ამ სკოლამ.
რა შეიცვალა კონკრეტულად? აი თქვა თქონდა ის ძალიან ძიმე შინაგანი მდგომარეობა ხო ახლობლების დაკარგვის გამო და აი ეხლა როგორ ხარ? როგორი ახლა ნანა? შეიცვალა ის რომ ტრანსპორტში კი არა, ამდენი ვილაპარაკე და ერთი ცრემლი არ წამოვისვლია. ეს არის სულის გადაწყვეტილება და სხვაგზე არის, რასაც ვერ უშველი, იმას უნდა შეეგუ ისე როგორც არის. კი. სხვაგზე მაინც არ არის. კი, ნამდვილად. შეიცვალა ის, რომ ვიპოვე რაც მთავარია ჩემი საყვარელი საქმე, საქმე, რომელზეც აი გიჟდები. ძალიან მიყვარს. და მოხდა ის, რომ ჩემი ტრანსფორმაცია კი არა, ალბათ უფრო რესტავრაცია შემეკრებინა. რესტავრაცია უფრო შემეფერება, ანუ ძველი მკვდარი სხეულის ახალი სულის ჩადგმა, რაღაც ასე რომ თქვა. რესტავრაცია. ახალი სიცოცხლე. მე ჩემთვის ვიხსენებდი იმ აუსში ვიდეო, ნახე, იმ აუსში ვიდეოს გულისთვის რამდენჯერ გავილანძღე ხო არ იცი. რა თქმა უნდა, ძირითადად ხო კარგი კომენტარებია, ხოლმე მადლობა ღმერთ და ჩემს მენელებს, მაგრამ რა თქმა უნდა, გამოჩნდება ერთი ორი კრიტიკოსი და რა რა ანუ რა სიმე აუზირომ არა სხვა იქიდან ვერ ჩაერთო და ასე შემ. არდა მე როცა მუზამ ესტუმრება ხოლმე მაშინ ვერ თვები. ვითომეტეს მართლაც აი სხვიკის სიტუაცია იყო ხო და თურმე საჭირო ყოფილა და თუნდაც ერთ ადამიანს თუ კიდავე ხმარი ჩაერთო. შეიძლება შორის მე ბევრი ვიცი, ვიცით ეს ვიდეო იყო მოტივატორი. ძალიან ბევრი. შენი ახლობლები ხედავენ და გრძნობენ ამ შენს ტრანსფორმაციას, რას ამბობენ, როგორ აღიქვამენ და რას გეუბნებიან? ყველა ძალიან კმაყოფილია, ყველა აღიქვას როგორც სხვა ნონა და ყველასთვის უფრო მისაღები ვარ, ყველასთვის უფრო სასიამოვნო სტუმარი ვარ. რა თქმა უნდა, ხო, ცოტა ადამიანი მძიმე მდგომარეობაშია. მასთან ურთიერთობაც ასევე მძიმე არის და ენერგიას ართმევს ახლობლებს ხოლმე. ძალიან კარგი, ესე იგი, გამოხვედი ამ გლოვის მდგომარეობიდან, ამ საშინელი დეპრესიიდან და ახლა შენ უკვე ატარებ, კი, ცოტა ხანი არის სულ რაღაც რამ, ერთი თვეც არ არის, ხო, რაც დაამთავრეთ თქვენ. მაგრამ ვიცი რომ ბევრი უფასო კონსულტაცია ჩაატარე, მიღწევატორში აქტიურად ხარ ჩართული, ნონაც კაპიტანი არის მიღწევატორის. როგორ მიდის აი კონსულტაციები და შედეგები? მიღწევატორზე ცოტა ბოლოსკენ ვისაუბრებ და მანამდე ვატარებ ჩვეულებრივად სესიებს, კონსულტაციებს დეპრესიაზეც, შიშებზეც. ძირითადად ამ საკითხებით მოდიან, ამ ხალხს აკრია თავდაჯერებულობა, სუსტი საზღვრები, უამრავი პრობლემა აქვს, უამრავი და იმისი თქმა, რომ მე დღეს დეპრესიაში ვარ და ჩემი თავის ფსიქოლოგი მე თვითონ ვარ, მე უფრო კარგად ვიცი რა მჭირდება, აი ამის თქმა არის აბსოლუტურად სისუსტე. რა თქმა უნდა, ფილტვების ადებას თავისით ხო არავინ არ კურნავს. მე ძალიან მაგრამ იგი არ ვიცი, შენ რა არ გამოჩენილიყავი, ალბათ შანსი არ მქონდა იქიდან გამოსვლის. მარტო მე თვითონ აი შანსი არ იყო იქიდან გამოსვლის. ამიტომ მოგმართეთ კოუჩებს. ინგას გაზრდილ კოუჩებს, ინგა მიმდენი ცოდნა ჩადო ჩვენში, ხეზიას ვახო გასწავლე ნამდვილადაა კი. აი პოდიშეთ. მიღწევატორზე კიდოდა კიდე რამდენი თან იმდენი ჩათვლა და გამოცდა გავიარეთ და ეს ყველაფერი ინგასთან დასწრებით პრაქტიკაც რა თქმა უნდა და სესიებს ინგასთან ვაბარებდით ყველაფერს და ანუ ინგას გამოვლენილი ეს სკოლა და კადრი სულ ყველა ესეთი შედეგიანი კოუჩები ვარ. კი, ესე იგი, ხშირად მეკითხებიან ხო რომ პირადი სესია, პირადი კონსულტაცია, პირადი სესია თქვენთან. მე კი ბატონო, მადლობა რომ მენდობით და ჩემთან გინდათ, მაგრამ ფიზიკურად ვერ ვახერხებ ამას, იმიტომ რომ მაშინ მარტო ამით უნდა დავკავდე და მეტი არაფერი არ გავაკეთო და ეს კიდევ თან ადამიანებს ასწავლი. თან ყოველ ჩვენთანაც ახლა რამდენია? 70-მდეა? მეოთხე კურს თუ გავითვალისწინებთ, კი, უკვე 70 ადამიანი არის კურსდამთავრებული და უკვე ხლა სად მარტო ინგა და სად 70 ადამიანი, რომელსაც შეუძლია რომ სხვებს გაუწიონ დახმარება და ეს პირადი სესიები და კონსულტაცია. ეს არის კარგი შესაძლებლობა, ინგა, მითხრა თქვა და თავისთვის პირველ რიგში ერთს, რომელსაც ინგა ყავს, სიცხული იყოს დეპრესიაში, ამის თქმა. ანუ ჩვენი მისია რომ გამოვიყვანოთ ქართველები დეპრესიიდან სრულიად საქართველოს. თქვა რომ
ყოველ მერვე ქალს აღენიშნება ეს დეპრესია რაღაც გარკვეული დოზით მაინც და არ არის საჭირო ამ დეპრესიაში და ასე ტანჯვაში დიდხანს ყოფნა ხო გამოდით და აი ამ სკოლაზე შესაძლებელია ხო კი ძალიან ადვილად გამოდია დეპრესია განკურნებადია შეხედე სტატია მაქვს დაწერილი მალე გამოვაქვეყნე ძალიან კარგი გამოვაქვეყნე დეპრესიაზეც დავწერე მადლიერებაზეც დავწერე და კოუჩინგზე დავწერე კიდე გარკვევით ავხსენი ეს ზოგისთვის ძალიან გაუგებარი სიტყვა რომ არის კოუჩი და კოუჩინგი ამასაც გამოვაქვეყნე მოდება ეს კიდევ ცალკე თემა მაკვირვებს ხოლმე ამას წინათ გოგოებსაც შევფნევოთ ხო კი ბატონო შეიძლება არ იცოდე ხო რაც ნიშნავს კი შეიძლება ხვდები რომ უცხოური სიტყვა მაგრამ რაღაცა ქილი კიდე ესეთი ცოტა ესეთი ირონიული კითხვები რა საჭირო არ ჯობია რომ ისწავლო დაოცილო გაიგო რა არის და მე მიხვდები არის ეს საირონიო და საქილიკო თუ უბრალოდ შენ გაკლდა ცოტნა თურმე და ამაზე შენ თავზე ქილიკობდი სამბოლოო ჯამში მაგრამ ქილიკსაც თავისი პრობლემები აქვს რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერი ვიცით საიდან მოდის ფესები და საიდან იზრდება ფეხები კი ბატონო ნებისმიერი პრობლემის და ნებისმიერი არა ეკოლოგიური საქციელის მიღწევატორზე კიდე და კითხვა ვერ მემედი დამდევამდე. მიღწევატორს რაც შეეხება, ვინც არ იცით, მინდა თქვა რომ მიღწევატორი არის პროგრამა, სადაც ჰოპ-ჰოპით მიიღწევა მიზნები. ანუ ვერც ხვდები ისე გარკვეულ დროში, სადღაც სამთვიანი პროგრამა და შენი სიტყვები მინდა გავიმეორო, იმიტომ რომ იმ ყველაზე კარგად აი ეს მიუდგება ამ საქმეს. გადამფრენი ფრინველების ვარიანტი როა 10000ობით კილომეტრი აქვს გადამფრენი ფრინველი. ჩემი არ არის ეს მას მოსმენილი მაქვს. ჩემი შენგან გავიგე და იმიტომ ხო და 10000ობით კილომეტრი უნდა გადაიფრინონ და რომელიღაცა ვინც არის ფრინველები რომლებიც იღლებიან და დანარჩენი ფრთების ფართხუნით და ინერციით ალღას მიყვებიან. მე რა ესენი ისვენებენ, მე რა ესენი ისვენებენ იმათ მიყავთ და ზუსტად რატო შემოვახდინა შედარება იგივე პრინციპია მიღწევატორშიც კაპიტანს გაყავს გუნდი გუნდს გაყავს კაპიტანი იგივე ხან შეიძლება ვიღაცა წაბორძიკდეს და ცოტა ამოვარდეს რეჟიმიდან და გატარებს ამოვნებით ინგა კონსულტაციებს და ძალიან კარგი გოგოები მყავს ის ძალიან გვიყვარს ერთმანეთი მე მათ და ხო რაღაცა ოჯახის წევრებით შინაურებებით ხდება კაპიტანი და მისი გუნდის წევრები და სხვათაშორის ახლა რომ მოვდიოდი გზაში მომივიდა ეს შეტყობინება Facebook-ზე მადლიერების წერილი იყო ხო ეს მადლიერების წერილები კიდე ცალკე თემა რომელიც მართლაგობედნიერია გუშინდელი სესიის გამოძახილი იყო მადლობა არასდროს არ არის ზედმეტი და კიდევ ერთი დიდი მადლობა ჩემს კაპიტანს ნონა გვაზავასო თითქოს ტვინში ახალი სისხლძარღვები ამოძრავდა, ახალი რაღაცები აღმოაჩინეო და ძალიან სასიამოვნოა. რა თემაზე გქონდათ სესია? მიღწევატორთან მიზნების რესურსების სწრაფი ინვენტარიზაცია ჩაუ. რა რესურსებია საჭირო, რომ მისას მიაღწიოს ადამიანი? და აღმოაჩინეთ ახალი. თითქოს ყველაფერი ვიცით და ამ დროს სესიას რო გიტარებენ, ახლა მეც ხო საგამოცდო სესიებს ვატარებთ ხოლმე, ანუ გამოცდა სესიის სახით ჩემთან აბარებენ ის ვინც უკვე კურს ამთავრებს და ისე მეხმარება ხოლმე თქვენს მიერ ჩატარებული სესიები. კი ბატონო, რაღაც ვიცი, შემიძლია მე თვითონაც ჩაუტარო, მაგრამ სხვა ადამიანი რომ გიტარებს ჯერ ეს ერთი მითუმეტეს პროფესიონალი, მითუმეტეს როდესაც სპეციალური განათლება აქვს ადამიანს და ამას ფლობს, სულ სხვანაირ შედეგებს დებ, იმიტომ რომ გარდა აი ამ ელემენტარული კითხვებისა და დაფიქრებისა ის სპეციალისტი კიდევ სხვანაირად მუშაობს თავისი ინტუიციით, თავისი ენერგიით, ყველანაირად გეხმარება და შეიძლება ორიენტირება. ახლა მე რო ჩაგიტარე და ინგა სიმხელა ენერგეტიკა აქვს, რომ ტელეფონი რო გავთიშეთ, ანუ ინტერნეტით ხდება ეს ყველაფერი. ახლა ისეთ ხასიათზე მიაღოვლი ვიცლავის ფანჯერ და გადავფრინდა სიმხელა. ხა ენერგეტიკა მოდის ინგასთან და უღრმესი მადლობა ამ სკოლისთვის, ამ აკადემიისთვის. თქვენ მადლობა ჩამოყალიბებით. და იმისთვის, რომ არსებობა ამ ქვეყანაზე. დიდი მადლობა. ყველა ის ჩემი დეპრესია და განსაცდელი და გზიდანაცდენა და ასე შემდეგ ღირდა იმათ, რომ მე სწავლა ჩემს თავს დავხმარებოდი და მე
თქვენთვის გამიზიანებია. დიდი მადლობა, ჩემო კარგო, მადლობა თბილისის ტყვეებისთვის, მადლობა მობრძანებისთვის, შენი აზრის გაზიარებისათვის, თქვენც მადლობა, ჩემო კარგებო, რომ დაგვითმეთ დრო და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.